ჩვენი შოუს პრეზიდენტი ბატონი ზურავ ლეკიაშვილი ძალიან საინტერესო ადგილზე გახლდათ. იცით რომ საქართველოში იწყება ელექტრონული მუსიკის ფესტივალი ჯემფესტი ანაკლიაში და ბატონი პრეზიდენტი და მისი დაცვა იყავით იქ სადმა გიყავით და ძალიან საინტერესო და კარგი. თქვენ გიყვართ ელექტრონული მუსიკა? ელექტრონული მუსიკაც მიყვარს, მუსიკაც მიყვარს და ელექტრონული. ქალები? შიშველი ქალები? არ იქნება ჯემფესტზე რა თქმა უნდა ესეთი რაღაცები? არ. ქალები არ. ქალები არ. შიშველი ქალები არ. ჩაცმული? ჩაცმული კი, მე რე შიშველი. გასაგებია. და აი ესეთი რამ გადავიღეთ და ნახოთ ჩვენი შოუს პრეზიდენტის სიუჟეტი ჯემფესტის მოსამზადებელი ამბები. აცო რა ხო? არა თქო, შეგვიძლია ბატონ პრეზიდენტი. მე რაპონჩი მეკითხებ. მეტყობა რამე რო გვიყო კარგად? რა ვეტყოდოთ ხარ? ბატონ პრეზიდენტი. ხო, ეს რა, რა წარმოადგენს? ეს არის პოლიჯოხები უკუმა ჩავარწყი რა. ამ სიმბოლურად რა, რამდენჯერაც აქ ამოდივარ, იმდენი პოლიჯოხი მომაქვს, დიდი პოლიჯოხები მაქვს მე. და სუ ესე ვარტყავ რა უკუ. აუ, ძალიან მაგარია. ხოდა აქ მინდა პატარა ოაზისიო გაკეთდეს რა. ხო, პატარა, აი რამხელაც არის, იმაზე პატარა. ხოდა რაღაცა ისეთ სახელი რო დაერქვას რა, მაგალითად ანაკლია რა. ანუ სად მიდიხარ? ანაკლიაში. ანაკლიაში სად? ანაკლიაში და ის არის უკვე რა. სასაცილო, მე მეცინება რა, რაღაცა მეცინება. მე ზაიძულში გავი ბატონო პრეზიდენტო თავს. ხო, აი იქითკე ვაპირებ ზღვა, წყალი ჩავასხე. ხო, кай იქნება. ეს რა ზღვაა? ფოტო პრეზიდენტი. არა, ეს ის არის, რა ქვია, ჰოლოგრამა არის. რა არის? ჰოლოგრამა. ხო, არ დაუცხოთ? ჰა? გადახო კლასი. ჩვენი სკოლა. ურთი რა გვაქვს, როგორ ვითამაშოთ ფეხბურთი? ჰა? მაშინ მარტო ფეხბურთი ვითამაშებ. მოდი აბა. ახე თუ 4-0 არ მოგიგო, მოდი. მოდი. ე, ჯარიმა, კაცო რა არის? ბატონო პრეზიდენტო რა? და, აი, 4-0 დაი. აი, ჩვენი სტუმარია სერბეზიდან თქვენი გაცნობა უნდა და. ჰელო. საფონი მომიწინე ძალიან ბატონო პრეზიდენტო. ხო. მაგისია საკუთარი. გადნოია. ძალიან მაგარი. To share ideas of for the better planet. Very sexy entrance gate. No sexy? No sexy in that way. Paul Lukács. I'll give you some present. So the Didi. Thank you. Didi Medlova. ჯემფესტი არის ჩვენი ფესტივალის სახელწოდება, ეს არის ის ბრენდი, რომელსაც ჩვენ ქართველები ვქმნით. ხიდიო იქნებაო რაო ჯემფესტზე შესასვლელიო? ერთჯერადი შემოსვლა აღებს 100 ლარი, ხოლო 9 დღიანი აბონემენტი ღებს 150 ლარი. მეთქე რომ შემოვიდე და აღარ გავი არა? ბრძანდებოდა სტუმარი ღვთისაც, თუ გნებოთ სექტემბრამდე აქ იყავით კაცშვილი არ გასარგებლოთ. და აი ზღვიდან რო შემოვიდე არის ეგეთი ვარიანტი. დაძინდე. რა არის? ტრანსპორტი იქნება უფასო ანაკლიამდე. ყველას ისეთ იქნება სურვილი თბილისიდან ქუთაისიდან და ბათუმიდან. გიგრიალია რა? ძალიან კომფორტაბელური ავტობუსებით და მიკროავტობუსებით. მე რო დაუკრა შეიძლება? აა რა თქმა უნდა, თქვენ რაზეც გნებავთ, იმაზე დაუკარეთ. შეგვიძლია ვიშოვო დაირა. დაირასთან ერთად დათვები ყავს და თქვენ რო დაირას დაუკრავთ, დათვები იცეკვებენ და დათვებზე რო დაუკრა და დაირა მიცეკოს, არის ეგეთი ვარიანტი. ხე, ნოღონ თვით ბატონო პრეზიდენტო და დათვებზე კი არა, რაზეც გაგიხარდება? ა სიტყვით ანაკლიაზე და საერთოდ ზღვისპირეთზე. ზღვისპირეთი მაგრამ მევასება. რო ამბობ იმ თა ჯობიაო თუ ზღვაო? ზღვა. თა შეიძლება ახვიდე და დაისვენო, მაგრამ ეგრე ზღვაზე დაისვენებს, ხო ეგრეა? ან ზღვაში ბანაო. ხო, ლოგიკურად სწორად შეგობა. გიყვართო არა ელექტრომუსიკა? ელექტრომუსიკა ძალიან მიყვარს. ანუ ბაბუა ჩემი იყო ელექტრიკი. გარკვეულწილად შეიძლება ითქვას, რომ ბაბუა ჩემმა შემაყვარა ელექტრომუსიკა. ცოცხალია ბაბუ? აი, ცოცხალი არ არის. თავისი ცხოვრება მუსიკას შესწირა. კარგი, გავალ მე მაშინ და დაგტოვებთ. ჩვენც გამოყვებით, ხო შეიძლება? არა. არა, კარგი. Thank you.
Thank you.